მოგესალმებით, BMG წარმოგიდგენთ საქმის კურსს, მე ვარ ჟურნალისტი დავით ჯალაღონია. გამოშვებას ვიწყებთ TV პირველის ეთერში, გვისმენთ ასევე პარტნიორების, ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის ჰერეთსა და ციტრუსის საშუალებით. ლარი დოლართან მიმართებით ისევ გაუფასურდა. ეროვნული ბანკის მონაცემებით ხვალ 1 ამერიკული დოლარი 2 ლარი და 98 თეთრი ეღირება, ევროსთან მიმართებით კი 3 ლარი და 26 თეთრამდე გამყარდა. სწორედ რამდენიმე წუთის წინ ეროვნულმა ბანკმა ხვალ დაგეგმილ სავალუტო აუქციონთან დაკავშირებით განცხადება გაავრცელა, რომლის მიხედვით სები 40 მილიონ დოლარს გაყიდის. ამის მიზეზი კი ეროვნული ბანკის განმარტებით გაცვლითი კურსის არსებული დონის ინფლაციაზე ზეწოლა. სები ამბობს, რომ ეროვნული ბანკი თანმიმდევრულად გამოიყენებს მის ხელთ არსებულ ინსტრუმენტებს ფასების სტაბილურობის შესანარჩუნებლად. ბუნდოვანი სიახლე ბუღალტრებსა და აუდიტორებს. დღეს ფინანსთა მინისტრისგან ცნობილი გახდა, რომ მეოთხე კატეგორიის კომპანიებს ფინანსური ანგარიშგების ახლებურად წარდგენა 2 წლით გადაუვადდათ. ვანო მაჭავარიანმა მთავრობის სხდომის დასრულების შემდეგ მედიასთან განაცხადა, რომ მთავრობამ ხარი დაუჭირა ინიციატივას ბუღალტრული აღრიცხვის ანგარიშგებისა და აუდიტის შესახებ კანონში ცვლილებების თაობაზე. ამ კანონის მიხედვით 1 ოქტომბრისთვის საქართველოში ყველა კომპანიას ევალებოდა, რომ გასული წლის ანგარიშგება იმ სტანდარტით წარედგინა, რომელიც წესებულია. მინისტრის განმარტებით კი ამ ყველაფერს კომპანიები ვერ ასწრებდნენ, ამიტომ გადავადება გადაწყდა. ამ ინფორმაციის გაჟღერების შემდეგ მაჭავარიანს არ დაუზუსტებია, როდის შევაცვლება ძალაში, არც ის განმარტა, მისი გადავადება ასეთი მარტივი თუ იყო, კერძო სექტორს მოსამზადებლად მეტი დრო რატომ არ მიეცა. ჩვენ ველოდებით განმარტებებს ფინანსთა მინისტრის მოადგილისგან და ვეცდებით, რომ ეს ყველაფერი შემოგთავაზოთ მიმდინარე გამოშვების პარალელურად, მანამდე კი ეს ცვლილებები, როგორც უკვე აღვნიშნე, ეხება მეოთხე კატეგორიის კომპანიებს და ამ დეფინიციის ქვეშ მოიაზრებიან კომპანიები, რომელთა აქტივები 1 მილიონ ლარამდეა, ბრუნვა 2 მილიონის ფარგლებში და ამასთან 10-მდე თანამშრომელი ყავთ დასაქმებული. რა კითხვები დარჩა ღიად კერძო სექტორისთვის, განსაკუთრებით კი აუდიტორებისა და ბუღალტრებისთვის? ამის შესახებ აუდიტორული კომპანია პაპიაშვილი კონსალტინგ ჯგუფის მმართველ პარტნიორთან დავით პაპიაშვილთან ვისაუბრებთ. მოგესალმებით ბატონ დავით, მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში და პირველ რიგში სწორედ ეს გვაინტერესებს, დღევანდელი სიახლიდან რა გაიგეთ და რა დაგჭათ გაურკვეველი სწორედ მათ, რომელიც მუშაობთ ამ მიმართულებით. ფინანსთა მინისტრისგან თქვენ უკვე მოისმინეთ ის განცხადება, რომ გადავადდება აღნიშნული სტანდარტით ანგარიშგების წარდგენა 2 წლით. კი ბატონო, მოგესალმებით. მადლობა თქვენს ეთერში მოწვევისთვის. იცით, რა თქმა უნდა, იმ გადასახედიდან და იმ რეალობიდან, რაც შეიქმნა დღეისათვის, ეს გადაწყვეტილება ჩვენთვის მოულოდნელი არ ყოფილა, იმიტომ რომ რეალობას ვადასტურებ იმის შესახებ, რომ ძალიან ბევრი კომპანია მეოთხე კატეგორიის, ყველაზე დაბალი და ყველაზე დაბალი კატეგორია არის ეს, ყველაზე პატარა კომპანიები, პატარა ბრუნვის მქონე კომპანიები და კაპიტალის კომპანიები გადიან ამ კატეგორიაში, მართლაც ვერ ასწრებდნენ ამ ანგარიშგების ჩაბარებას იმ ფორმით, როგორც დაადგინა კანონმა. ვადასტურებ იმას, რომ კანონმა ეს 2 წლის წინ, გაცილებით ადრე დაადგინა, თუმცა როგორც ჩანს ეს კამპანია, საინფორმაციო კამპანია თუ სხვა ფორმით, ესე რომ თქვა, ჩართულობა ამ სამსახურების არ აღმოჩნდა საკმარისი, თუ აქ შეიძლება სხვა მიზეზებიც ვეძებოთ. ფაქტია, რომ კომპანიები ვერ ასწრებდნენ ამას და ეს გადაწყვეტილება გადავადების შესახებ ალბათ სწორი იყო ამ მომენტში. თუმცა მაგრამ ერთი კვირით ადრე გადაწყვეტილების ნაწილში რომ გაცილებით ადრე, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, სწორედ აქ არის კითხვები, რომ ეს კითხვები ჩვენ გვიჩნდებოდა გაცილებით ადრე, 6 თვის წინ ჩვენ საუბრობდით ამაზე, რომ ალბათ მეოთხე კატეგორიების კომპანიებს მათი დიდი რაოდენობიდან გამომდინარე და გამომდინარე იქიდან, რომ ბევრი კომპანია გაჩერებულია საერთოდ და აღარ აწარმოებს ფაქტიურად ოპერაციებს, მაგრამ გააჩნია აქტივები და მაინც გადის ამ კატეგორიაში, ხო? და ჩვენ ვსვავდით კითხვებს, რომ ალბათ ყველა კომპანიას გაუჭირდებოდა ამ ანგარიშგების ჩაბარება და ეს არის სწორედ გასაკვირი, რომ ის უთანასწორობა რაც შეიქმნა, ალბათ ეს არის არასწორი, ხო? იმიტომ რომ მე ამ პროფესიას წარმოვადგენ, აუდიტორულ კომპანიებს წარმოვადგენ და ბუღალტრებთან და აუდიტორებთან მაქვს ყოველდღიური შეხება და ბევრი ჩვენი კოლეგა ფაქტიურად ძალიან დღე და ღამე მუშაობდა ეს დღეები. ფაქტიურად აგვისტო
აგვისტოს თვე ძალიან რთული აღმოჩნდა ჩვენი პროფესიის წარმომადგენლებისთვის, ბევრმა საერთოდ დასვენება ვერ მოახერხა აი ამ ვადების გამო და ანუ ბევრმა კომპანიამ დახარჯა ამისთვის რესურსი, ძალიან ბევრ კომპანიებს ეს რაღაც ხარჯების გაწევას დაჭირდათ ამასთან დაკავშირებით და მათ ეს მოასწრეს და მაშინ როდესაც სხვა კომპანიებისთვის ჩვენ რამოდენიმე დღით ადრე გვებულობთ რომ ეს არის გადავადებული. აი ეს უთანასწორობა არის ალბათ ცოტა ისეთი არასამართლიანი, თორე ანუ ეს გადაწყვეტილება ალბათ სწორი იყო იმ რეალობიდან რაც შეიქმნა. დიახ. ბატონ დავით, თქვენ ბრძანეთ რომ დახარჯა რესურსი, გაიწია ძალისხმევა. აი რა რესურსია დაახლოებით საუბარი რომ ავუხსნათ მაყურებელს, რა ხარჯის გაწევა მოუწია ცალკეულ კომპანიებს და ასე ვთქვათ რა შედეგს მოიტანს ის 2 წლიანი პაუზა, რაც შემოგთავაზა ფინანსთა მინისტრმა. კი ბატონო, ანუ გამომდინარე კომპანიის მასშტაბიდან, რომ ეს არ არის ძალიან დიდი ბრუნვის მქონე და დიდი ზომის კომპანიები, ეხა ძალიან დიდი მრავალათასიანი დანახარჯები შეიძლება ყველა კომპანიამ არ გაწია, ხო? თუმცა ზოგიერთ კომპანიებს შეიძლება ბუღალტრული აღრიცხვა არ ქონდათ ნაწარმოები ბოლო წლების განმავლობაში, იმიტომ რომ გაჩერებული კომპანიები იყო ან დაუშვათ რაღაცა ჩამორჩენა ქონდათ ბუღალტერიაში და მეტნაკლებად სხვადასხვა ტიპის ხარჯების გაწევა მოუწია კომპანიებს, ანუ ვერ ვიტყოდი რომ ეს ძალიან დიდი თანხები არის, თუმცა ამ კომპანიის ზომიდან გამომდინარე შეიძლება ზოგიერთი კომპანიისთვის არსებითი თანხებიც ყოფილიყო. ეხლა მეორეს მხრივ ცოდნაში და რაღაცა კომპანიის ბუღალტრული აღრიცხვის მოწესრიგებაში დახარჯული ფული, ეს დაკარგული ფული არ არის თავისთავად ეხლა ესეც გვესმის რომ ის კომპანიები რომლებმაც ეს მოაწესრიგეს ეს მხარე ისინი 2 წლის შემდეგ უფრო მოწესრიგებული შეხვდებიან ამ ვალდებულების შესრულებას. უბრალოდ აი კიდევ ერთხელ ვსაუბრობთ იმაზე რომ არის უთანასწორობა, ეს პრობლემები, ეს ჩიხი რომ დაგვიდგებოდა ეს პრობლემური შემთხვევები ისედაც გასაგებია. ჩვენ 6 თვით ადრე, 1 წლით ადრე ვამბობდით და კარგი იყო რომ ეს 6 თვით ადრე გვეთქვა ყველა კომპანიისთვის რომ დაუშვათ იგივე ამ პროფესიის ადამიანებს დაესვენათ აგვისტოსთვის ნორმალურად და ასე შემდეგ. მადლობა ბატონ დავით. დავით პაპიაშვილი საუბრობდა თემის შესახებ პირდაპირ ეთერში და ახლა მეტი ინფორმაციის მიღებას უკვე მოსალოდნელ ცვლილებებთან დაკავშირებით შევეცდებით ფინანსთა მინისტრის მოადგილეს და ნიკოლოზ გაგუა პირდაპირ ხაზზე. მოგესალმებით ბატონ ნიკოლოზ, მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. პირველ რიგში ყველას აინტერესებს როდიდან შევაცვლება ძალაში, რაც შემოგთავაზა დღეს დილით ფინანსთა მინისტრმა. სავარაუდოდ ეს კანონში ცვლილებებს მოითხოვს, რომელსაც საპარლამენტო პროცედურები დასჭირდება. დიახ, მოგესალმებით. დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისათვის. მივესალმები თქვენს ტელემაყურებლებს. დიახ, განმარტავ, ესე ვთქვათ, ჯერ პროცედურებს, რაც შეეხება დღეს მთავრობა მიიღო ამ თემაზე გადაწყვეტილება და ის წარედგინა პარლამენტს. იქიდან გამომდინარე, რომ ეს არის ვადის გადაწევის პროცედურა, ეს არის გამარტივებული პროცედურა, რომელსაც საჭიროებს მხოლოდ ერთ მოსვენას, შესაბამისად ის ესე ვთქვათ, სწრაფად შევაძალაში, თუმცა ესე ვთქვათ, შესაძლებელია 1 ოქტომბრამდე ეს გადაწყვეტილება ამ გადაწყვეტილების მიღება ვერ მოესწროს და მოგეხსენებათ 1 ოქტომბრამდე იყო წარდგენილი. დაჯერიმდებიან თუ არა მაშინ კომპანიები? თუმცა იმავდროულად, დიახ, სწორედ ამაზე მოგახსენდებით, თუმცა იმავდროულად მოგახსენებთ, რომ არც ერთი ამდაგვარი კომპანია, საუბარია მე-4 კატეგორიის კომპანიაზე, მათზე დაჯარიმების არანაირი მექანიზმი არ იქნება გამოყენებული და ესე ვთქვათ, კანონს მიეცემა, კანონის ცვლილებას მიეცემა უკუქცევითი ძალა, შესაბამისად არანაირი ჯარიმა, არანაირი ესე ვთქვათ. ბატონ ნიკოლოზ, ერთი დეტალი, ყველას აინტერესებს ამ ყველაფრის დოკუმენტურად ნახვა. ნახეთ, დღის განმავლობაში გვწერენ ჩვენ იგივე BMG-ის პლატფორმის საშუალებით სოციალურ ქსელში, ყველას აინტერესებს სად წერია ეს ბრძანება, ან სად არის კანონში შესატანი ცვლილებების პროექტი. ვერავინ ნახა ეს დოკუმენტი და ამიტომ გახდა საკითხი შედარებით ბუნდოვანი. როდის აიტვირთება, სად აიტვირთება ეს დოკუმენტი, რომ მათ ბუღალტრებმა საკუთარი თვალით ნახონ აუდიტორებმა და კომპანიების მფლობელებმა, რომ უკუსვლის ძალა ექნება კანონს, როგორც თქვენ ბრძანეთ და საკუთარი თვალით დაიჯერონ, რომ არ დაჯარიმდებიან 1 ოქტომბერს. ბუნებრივია, აღნიშნული დოკუმენტი არის
კანონში ცვლილებების პროექტის სახით ის წარედგინება დღეს ან წარედგინა პარლამენტს ჩვენ შევეცდებით რომ აღნიშნული დოკუმენტი ასევე უზრუნველყოფილი გავხადოთ ფინანსის სამინისტროს ვებგვერდზე, ბუღალტრული აღრიცხვის სამსახურის ვებგვერდზე აღნიშნული დოკუმენტი, რადგან აღნიშნულზე მოთხოვნა, ესე ვთქვათ, დღეს გაჩნდა უშუალოდ დოკუმენტზე მოთხოვნა, თუმცა რაც შეეხება განმარტებებს, მე ვთვლი, რომ ჩვენ საკმარისი რაოდენობის განმარტება მივეცით, კიდე გავიმეორებ ყოველ შემთხვევისთვის, ეს ეხება მეოთხე კატეგორიის საწარმოებს, მეოთხე კატეგორიის საწარმოები არიან ეგრეთ წოდებული მიკროსაწარმოები, რომელთა ბრუნვა არის წელიწადში 2 მილიონ ლარამდე ესეთი ტიპის საწარმოებისთვის ბუღალტრული აღრიცხვის გამარტივებული სახით ბუღალტრული აღრიცხვის წარდგენის ვალდებულება გადაიწია. თუმცა ნიკოლოზ, აქვე დავაზუსტოთ მინდა წარდგენის შესაძლებლობა და მინდა გითხრათ, რომ ამ ნებაყოფლობით წარდგენას ასეულობით კომპანიები ახორციელებდნენ ჯერ კიდევ შარშან. ვინც მზად იყო მეტნაკლებად. ეს ნორმა არ არსებობდა. ბევრისთვის ეს საკმაოდ სარგებლიანი იყო. ბატონ ნიკოლოზ, მე მინდა დავაზუსტო აღრიცხვიანობა მათთვის დავასრულებ წინადადებას. ბევრისთვის ნებაყოფლობითობა მიმზიდველი იყო, იმიტომ რომ აღნიშნული კომპანიებისთვის მოწესრიგებული აღრიცხვიანობა იმავდროულად აიოლებს ესე ვთქვათ ფინანსებზე ხელმისაწვდომობას, უფრო გამჭვირვალეები არიან, მათ შორის ესე ვთქვათ ბანკისთვის ან საკრედიტო ინსტიტუტებისთვის უფრო იოლად პრეზენტაბელური არიან, ამიტომ საკმაოდ დიდი რაოდენობის კომპანიები ისედაც ჯერ კიდევ შარშან ახორციელებდნენ აღნიშნულ საქმიანობას ნებაყოფლობით. ბატონ ნიკოლოზ, ასეთი დაზუსტება მინდა გთხოვოთ. შესაბამისი უწყებები ინფორმირებულნი არიან თუ არა თქვენგან, რომ კანონპროექტი ჯერჯერობით საპარლამენტო პროცედურების მიხედვით ვერ ესწრება, რომ 1 ოქტომბრამდე მიიღოს პარლამენტმა, მაგრამ რომ არ მიუვიდეთ ჯარიმები კომპანიებს. თავისთავად ცხადია, ბუნებრივია. ამ მხრივ აზღვევთ ჩვენი ეთერის საშუალებით უდასტურებთ ამ კომპანიებს ყოველ შემთხვევაში ამ ინფორმაციას. აბსოლუტურად. დიახ. და ბატონ ნიკოლოზ, არის ასეთი კითხვაც. ვადასტურებ კიდევ ერთხელ მინდა განმარტო, რომ დიახ. ეს არის მეოთხე კატეგორია, ეს ეხება მეოთხე კატეგორიის საწარმოებს. პირველი, მეორე, მესამე კატეგორია, ესე ვთქვათ, ჩვეულებრივად განაგრძელებენ ისე საქმიანობას, როგორც პირველი და მეორე კატეგორია, მაგალითად, ჯერ კიდევ შარშან ახორციელებენ აღნიშნულ საქმიანობას და მესამე კატეგორიის საწარმოები კი წელს ჩაერთვებიან. არის ასეთი კითხვაც. გადავადება, არ დაჯარიმება, ვრცელდება მეოთხე კატეგორიის საწარმოებს. ბატონ ნიკოლოზ, ის ფაქტი, რომ ან რესურსი არ იყო საკმარისი ამ მეოთხე კატეგორიის კომპანიებისთვის, ან ხარჯი იზრდებოდა, ეს ცვლილების ძალაში შესვლამდე ერთი კვირით ადრე გამოჩნდა, თუ უფრო ადრე იცოდით და ვერ მოასწრეთ მისი გაჟღერება. მოგახსენებთ, დიდი მადლობა შეკითხვისათვის. ბუნებრივია, ბოლო რამოდენიმე თვე მიდის ამ თემასთან დაკავშირებით მსჯელობა, მათ შორის ესე ვთქვათ კომპანიების ესე ვთქვათ, როდესაც აღნიშნული ვალდებულება მიუახლოვდათ, უფრო გააქტიურდნენ ესე ვთქვათ ჩვენთან ამ თემაზე დისკუსიაში უფრო აქტიურად წამოვიდა მათგან შემოთავაზები. ძალიან ბევრმა კომპანიამ ესე ვთქვათ უკვე მოახდინა აღნიშნული აღნიშნული ანგარიშების წარმოდგენა და მე ვთვლი რომ ეს ესე ვთქვათ ზედმეტად დახარჯული თანხა არ არის, მოწესრიგებული ბუღალტერია, მოწესრიგებული აღრიცხვიანობა აღნიშნულ კომპანიებს ესე ვთქვათ გამოადგება და დარწმუნებული ვარ ისინი ესე ფიქრობენ. დიდი მადლობა ბატონო. ბოლო რამოდენიმე თვის განმავლობაში მიმდინარეობდა ამ თემაზე მსჯელობა და აი ბოლო რამოდენიმე თვის განმავლობაში რეალურად იყო მომართვიანობა მათ შორის იმის შესახებ, რომ არიან რიგი კომპანიები, რომლისთვისაც ეს პრობლემური იქნება და აი ბოლო რამოდენიმე თვის განმავლობაში სწორედ იქნა მიღებული გადაწყვეტილება აღნიშნული ვადის გადავადებასთან დაკავშირებით. შესაბამისად ბოლო პოლიტიკური მესმის უბრალოდ უნდა დაგემშვიდობოთ, იმიტომ რომ აღარ გვაქვს სამწუხაროდ დრო ჩვენ პროექტში შესატანი ცვლილებების შინაარს, როგორც კი გახდება საჯარო, გავაცნობთ მაყურებელსაც და BMG-ს მკითხველს. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და გადაცემის ბოლოს ტყიბულში განვითარებული მოვლენების
მიღების შესახებ სახელმწიფო დავალიანების უსწრაფესა დაფარვა და კონკრეტული გეგმის წარმოდგენა იმასთან დაკავშირებით თუ როდის აღდგება ტყიბული შახტებში ნახშირის მოპოვებით სამუშაოები. ეს ის ორი მთავარი კითხვა თუ მოთხოვნაა, რაზეც პასუხებს ეკონომიკის მინისტრი კომპანია საქნახშირისგან მოითხოვს. პრემიერის დავალებით ტყიბულში ჩასული ნათია თურნავამ მეშახტეებთან აღნიშნული განცხადების გაკეთების შემდეგ საქნახშირის მენეჯმენტს ისევ ხვდება და შეხვედრის შედეგებზე უკვე საქმის კურსის მთავარ გამოშვებაში მოგიყვებით. იქამდე კი მინისტრმა მოკლედ თქვა, რომ საქართველოს ინდუსტრიულმა ჯგუფმა, რომლის შვილობილი კომპანია საქნახშირი, იპოვა პოტენციური ინვესტორი, რომელმაც შეიძლება იყიდოს კომპანია. ესაა ქართული ჯგუფი, რომელსაც ჰყავს უკრაინელი ინვესტორები, თქვა მინისტრმა. თემას, როგორც აღნიშნე, დაუბრუნდებით საქმის კურსის მთავარ გამოშვებაში. დიდი მადლობა, რომ გვიყურეთ, გემშვიდობებით დროებით.